ცხოვრობენ. წლის თვეზე კიდე ერთხელ ვიტყვი, უნიკალური პროექტი გამოვიდა იმიტომ, რომ ჩვენ არ დავხარჯეთ ბიუჯეტის ფული. ყველაზე მთავარი ეს არის, რომ ბიუჯეტის ფული არ დავხარჯეთ. ვიტყვი მხოლოდ, რომ თითქმის 16000 ტონამდე ვიყიდეთ არაკონდიცირებული ყურძენი, 17%-ამდეა საერთო მასაში ეს, და გასულ წელს 34000 ტონა, ანუ 65% იყო, და რომელშიც თქვენ დახარჯეთ ბიუჯეტის ფული. აი მიდგომა ეკონომიკისადმი, აი სხვაობა თქვენ მიდგომასა და ჩვენ მიდგომას შორის. ანალოგიურად, წეღანაც ვახსენე, ბაზრების დივერსიფიცირება 2003-ზე ზღვინის ექსპორტი რომ გითხარით, ხომ? მე შემიძლია გითხრათ, რომელ ქვეყნებში გაიზარდა. უკრაინაში 7%-ით. კიდევ ერთხელ სარგებლობ შემთხვევით და უცხადებ სოლიდარობას იმ ადამიანებს, ვინც თავისუფლებისთვის, თავისუფალი არჩევანისთვის იბრძვის უკრაინაში. ყაზახეთში გაიზარდა, ბელორუსიაში გაიზარდა, პოლონეთში გაიზარდა, ინგლისში გაიზარდა, ლიტვაში გაიზარდა, ჰონგ-კონგში, ნიდერლანდებში, ფინეთში, სომხეთში, საფრანგეთში და ასე შემდეგ. დაინტერესდით ხოლმე ხანდახან, მანამდე.